ჩემო მეგობრებო, საღამო მშვიდობი. ნახე ვინ მევიდა. ლოთი. მოვიდა. მოგჭრათ, არ ქუთაისში რაღა საბიჭყიაზე. საქართველოში და მთელ ევროპაში. ლოთი კი არ ვარ, დღეს მოგვინდა დალევა. ერთად ყოფნა მოგვინდა. მე და ჩემი პადელნიკი არის, ეგ ის ქმარი არ ჩნდება, იმიტომ რომ არ უნდა გამოჩენა. ხო და მეუღლეებს გოუმარჯოსო და თან კიდე რა მინდა იცი რო ვთქვა, უყურე მარცხენა ხელს ხომ იკავია. ზესტაფონიდან მაძლევენ შენ ნიშნად, მარცხენა ხელს რატო კი? გოგო, მარჯვენაში კამერა მიკავია და რა გავა? ისწავლე უკვე მარცხენა მარცხენაში კამერაზე მიკავო. კაი მაპატიეთ, უკამეროდ არ შემიძლია. ჩემო მეგობრებო, მიყვარხართ, გეიხარეთ, საქართველოში მოგილოცავთ ყველას. სადღეგრძელო იყო თქვენ მეუღლეებს გაუმარჯოსთ, ყველას დაგილოცავთ მეუღლეებს რა. ჩაეხუტეთ და აკოთეთ ყველა მეუღლეს იქ. არა? ხო მაგარი არის, ოჯახი ხო მაგარი არის რა. ყველაზე მაგარი. ყველაზე მაგარი არის. რაც არ უნდა, ოჯახი არის ოჯახი. გენაცვალეთ თქვენ ქართულ ოჯახში ყველას ჩაეყუთეთ თქვენ მეუღლეებს, თქვენ შვილებს და გახარებული იყავით. მიყვარხართ ყველა თქვენი კახაბერ ცერცვაძე, ზესტაფონსკი, ეს ქუთაისკი არის. არა, რუსთავსკი არის. ხო, მაგრამ ახლა ხო გადაგხმარი, ხო ქუთაისკი არის. არა, მე რუსთაველი. რუსთავსკია რა. ხო, თოდრიაზე ცხოვრობს, რო იცოდე. არა, ბიჭო, მე კაი რა იყო, კაი. მერიასთან ცხოვრობს, კაი. გეიხარეთ, მიყვარხართ ყველა. წავიდე, გაუმარჯოს, გაუმარჯოს.